ამ გზას საქართველომდე მივყავართ. საქართველომდე, იმიტომ რომ შორეულ რაჯასთანში აღმოვაჩინეთ ინდოელი, რომელიც შეყვარებულია საქართველოზე. ვიყავი ნამყოფი საქართველოში მთლიანად ძელი ნახევარი. ესე იგი მივდიოდი ბაზრობაში ან მარშრუტკებით და ეს აქ კითხულობდი რომ აი ალფაბეტი რო არიან, ქართველი ალფაბეტი და მანდედან ისწავლე თვითონ ესე რა. ძალიან მიყვარს საქართველო, პირველად რო ჩავიდი ბუნება რო არის, კაი ბუნება არის, კაი თებები არიან. ავიარე მთელი საქართველო, კახეთში ვიყავი ნამყოფი. კახეთში. კახეთში ვიყავი. კახეთი. ხო, აჰა, ძალიან კარგი. ქართული მუსიკა ძალიან მაგარია და ძალიან მიყვარს ქართული სიმღერები. და ერთი სიმღერა ძალიან მომეწონა. და შეგიძლია რომ მომიმღერო ცოტა, მაგრამ სწორად არ იქნება, რა ვიცი, ინდოელი ვარ. მიმღეროთ, აბა, იქნებ დაგიხმარო მეც. შენ შემოდი ტკივილო მე შენთან დარდიანაო ცეცხლი მოდიდო ტკივილო მე შენთან დარდიანაო შენ რომ ფიქრობდი არ სადარე რომ ფიქრობდი ანაო ცეცხლი მოდიდო ტკივილო მე შენთან დარდიანაო.